აი მეგობრებო, საღამო მშვიდობისას ვერ მოვეშვი. დღე მშვიდობისა მეგობრებო. დღე მშვიდობისა. აბა როგორ ხართ? იმდენი ხანი ვიყავი ღამის ლაივებში მეგობრებო, რომ აი უკვე всё. Это уже слишком. აბა როგორ ვართ? იმედია კარგი განწყობა. ჩემო მეგობრებო, მოვედი თქვენთან, მოვედი მეგობრებო, მოვგუგუნდი. თქვენთან ერთად, არ ვიცი რაზეა გაშლა. კითხვების გარეშე. საჯარო ლაივი კითხვების გარეშე. კითხვების და სტუმრების გარეშე. ლაივის დროს არავინ არ ამომყავს ჩემო მეგობრებო, ასე რომ მე მაპატიეთ. ხო. თქვენთან ერთად მოვამზადებ კარტის დასტებს, გუშინ ტაროს დასტა არ მომიმზადებია ლაივის შემდეგ. გავრბოდი მეგობრებო, ასე რომ თქვენთან ერთად ეხლა მოვამზადებ ამ ყველაფერს. აბა როგორ ვართ? ჩაფიქრებულზე ვშლით თითქმის ყოველ დღე. მაგ ჩაფიქრებულმა არის ზუსტად რომ აგვიბნია გზაკვალი. მე მგონი მეთანხმებით. კი მეგობრებო. აგვირია გზაკვალი. მე მგონი მეთანხმებით ამაში. უდაოდ. გაიხარე. ვაიმე პინგვინ, როგორ ხარ? მეც ძალიან მიყვარხართ. მეგობრებო, ნეტა ვიცოდეთ გუშინ რა ვიყიდე. გუშინ რა ვიყიდე, ნეტა ვიცოდეთ. მოიცადეთ ერთი წუთით დავიმატოთ აქ. სალამი ყველას. უღრმესი მადლობა ყველას, ჩემო ძვირფასებო, არა მიშავს, ღმერთს მადლობა. სიმშვიდისკენ მივდივარ კი. ნელა კალაპოტში ვდგები მეგობრებო. ნელა კალაპოტში ვდგები კი, ასე რომ გადავუზიაროთ ჩვენი ჯგუფის წევრებსაც. აი ესე მოვიწვიე მორგანა, მოვიწვიე ანა მარია, მოვიწვიე მორიელი. მეგობრებო, თუ კი გააქვთ სურვილი, შეგიძლიათ გადაუზიაროთ ვინმეს, ვინც გამომჩა. ხო, ასე რომ ჩემო ძვირფასებო. დღე მშვიდობისა იუზერ. მოგესალმებით ყველას. დღეს გვექნება მოდი შემოდგომის დასტით გავაკეთოთ დღეს საჯარო ლაივი. აი მოვიდა მორიელიც. მორიელ, რაკენი ყავა მოიტანე ძამა? მეგობრებო, ყავა მეგობრებო. ყავა და მისი ჯანი. ჩვენი დღევანდელი ლაივი იქნება ამ დასტაზე. ეს ჩვენი შემოდგომის დასტა. გვექნება ასტრა ბარათებზე და გვექნება ტაროს დასტაზე, რა თქმა უნდა, მეგობრებო, ასე რომ კი. მოეწყვეთ, განეწყვეთ. უпростоრად დასხედით, მოეწყვეთ, განეწყვეთ და დავიწყებ ახლა თქვენი დახასიათებით. სალამი ყველას, ანა მარია, ნეტა იცოდე გუშინ რა შევიძინე. ანა მარია, გუშინ რა ვიყიდე, რო იცოდე. მეგობრებო, მეცინება უბრალოდ, უკვე მეცინება. უკვე მეცინება, იმედია ხვდები უკვე რაც ვიყიდე ანა მარია. კი, შენ მიხვდები მაგას, შენ უნდა მიხვდე წესით. ხა. წესით უნდა მიხვდე ანა მარია, დილა მშვიდობისა ყველას. უკვე წარმოიდგინე. ხა.
აი მეგობრებო. ანა მარია, სიმპათიური მაიმუნი ვიყიდე ჩემო კარგო. აი, ამ ხელა კუდი აქვს. ეს კუდი რო არ მოვაწყვიტო, ისე არ იქნება. აი მეგობრებო. აღარ შემიძლია უკვე. დანახვის თანავე ხელი დავავლე დედას ვიცავარ. არა და ეს ერთი იყო. ხო, აი? იყვეს აქ. იყვეს აქ. ხო. აი ესე თავისი კუდით. სხვა რო არაფერი თავისი კუდით. ხა. დღემ შვიდობისა ყველას ჩემო ძვირფასებო მოგესალმებით. რაღაც ცოტა გაუგებრად ვზივარ ეხლა მე. ნამდვილად გაუგებრად ვზივარ, ასე რომ მოდი მე შევიცვლი ტელეფონს შევუცვლი უბრალოდ ადგილს. იმიტომ რომ ვერ ვზივარ კომფორტულად. დილა მშვიდობისა ყველას. სალამი მორიელ. ძამა სალამი. მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. მე შინია ტელეფონი არ წამომექცეს, ლოგინზე ვზივარ. ამიტომ რაღაც უნდა დავადო ტელეფონს მეგობრებო, რომ არ გადმომიყუდდეს. და სავარაუდოდ დავადებ დავტენს, იმიტომ რომ ძიმია. აი ესე უკვე მოკალათდით. მოდი ესეც ავწიოთ. ესე. მე მგონი კარგად ვხედავთ. ჩვენი მაიმუნი, ჩვენი სიმპათიური მაიმუნი მეგობრებო, სამწუხაროდ ვერ ვხედავ თქვენს კომენტარებს, მაგრამ არ აუშავს. ნუ სად წავიღო არ ვიცი. არ ვიცი სად წავიღო. ერთი წუთით მეგობრებო. აი ამას რა უყო არ ვიცი. აი რა უყო ამას. აი რა უყო ამას მეგობრებო. ჩვენ სიმპათიურ მაიმუნს რა ვუყოთ. ჩვენ სიმპათიურ მაიმუნს რა ვუყოთ. აი ნუ კარგი როგორც არის. მე რა იქნებ როდესმე მოვეწყო მეგობრებო, ამიტომ რაღაცას მოვიფიქრებ. კარგით, მოკლედ ჩემო ძვირფასებო. კარტი ცვივა, რაღაცის დასასრულს ვუახლოვდებით მოკლედ, თქვენი ენერგიები. მოკლედ მეგობრებო, დასხედით, მოეწყვეთ, განეწყვეთ და მე დავიწყებ ახლა თქვენი დახასიათებით. მოგესალმებით ყველას, მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით. უღრმესი მადლობა ყველა თითოეულ თქვენთაგანს, გვერდით დგომისთვის, იმ სითბოსთვის, რასაც მე მიბრუნებთ. აი უღრმესი მადლობა ყველას. ხო. დავიწყებ ახლა თქვენი ენერგიებით მეგობრებო. როგორია თქვენი ენერგიები? აი ამ დილით, აი დილიდან უკვე როგორია თქვენი ენერგიები? ხო, აი ბატონო, აი ეს უკვე მომწონს. ხო, ეს უკვე კარგის ნიშანია, იმიტომ რომ უკვე მიწასთან ახლოს ვართ, უკვე მიწის ენერგიებში ვართ, მეგობრებო, დავეშვით მიწაზე. აღარ დაუფრინავთ ღრუბლებში. მიწასთან და ბუნებასთან ახლოს ვართ, ამიტომ ეს არის ყველაზე კარგი რამ, რაც შეგიძლიათ გააკეთოთ. ამიტომ მოსალოცათაა საქმე, მოიტყვიან. კი ბატონო. აი ზუსტად მოსალოცად გაქვთ საქმე მეგობრებო. ხო. და ძალიან კარგია, აი ვერ მოვეწყვე. კიდევ გავაგრძელებ. თქვენი ენერგიები. აი მეგობრებო, ძალიან მეგობრულები, ძალიან ერთგულები, ძალიან სიცოცხლით სავსეები. აი ხო ხედავთ, საითკენ მოდით უკვე მეგობრებო.
აი სადამდე მოხვედით უკვე, ჩემო ძვირფასებო. ეს არის ყველაზე კარგი სიტუაცია, რაც შეიძლება. ბატონო, დღეს ბედნიერი დღე გაქვთ. დღეს ბედნიერი დღე გაქვთ. გილოცავთ ოღონდ მართლა. დღეს არის ერთ-ერთი ხო, აი, იმიტომ რომ всё, უკვე გაიფანტეთ, უკვე გაფანტეთ ეს სიბნელე, გამოხვედით სიბნელიდან. ან ვიცი, ვინ აფეთქდით, ვინ სად დახარჯეთ ეს თქვენი ცუდი რაღაც ემოციები უკვე გამოუშვით და უკვე დაისვენეთ, მეგობრებო. აი, დღეს ესეთ ენერგიებში ხართ, მშვიდები ხართ. გაწონასწორებულები ხართ. არავის არაფერს არ ეუბნებით დღეს. აი თქვენი ენერგიები აი ოღონდ მომწონს კი. თითქოს რაღაცას იწყებთ, რაღაცა დაიწყეთ, რაღაცის სურვილი გაქვთ. გინდათ თითქოს რაღაც გააღვივოთ თქვენში სიცოცხლის ნაპერწკალი. ხო, აი რაღაც ესეთ ენერგიებში ხართ. ხო, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს იყავით მთვარეში და სამყარომ გითხრათ, დავაი აქიდან დაახვიახლაო. ხო. ძალიან დიდი ხანი მოუნდით ამ ყველაფერს, იმიტომ სამყარომ თქვა რომ всё. სამყარომ თქვა უკვე всё. კი ბატონო, თქვენი ენერგიები. ენერგიის მოზღვავებას იგრძნობთ, მეგობრებო. კიდევ თითქოს ბედის ბორბალის დატრიალებასაც იგრძნობთ უკვე, ან გრძნობთ იმასაც, რომ უკვე ისე რაღაც აღარ ხართ, როგორც იყავით ადრე. აღარ გტკივათ ისე გული, როგორც გტკიოდათ ადრე. თითქოს აღარც ნერვიულობთ არაფერზე ნელ-ნელა, უკეთესობისკენ მიდიხართ. კი, კიდევ რაც ვხედავ აქ. ხო, კიდევ იმას ვხედავ, რომ ხასიათი გამოგიუმჯობესდებათ უკვე და უკვე, მეგობრებო, ვისთან უკვე დაიწყო და ვისთან დაიწყება. ბატონო. ხო. იმედით ხართ, სიხარულით ხართ, აი ემოციით ხართ, მოდი ვიტყვი, მონდომებით ხართ, თითქოს რაღაცისთვის მზადება გაქვთ. კი ბატონო, ახალი წელიც მოდის, ემზადებით რაღაცეებისთვის, რატომაც არა? არაუშავს თუ ისევ ხარ, არაუშავს. არი ნერვიულო. ხო, აი მეგობრებო, თქვენი პოზიცია მიდის, იცით, საით? სრულყოფილებისკენ, სიხარულისკენ, სიყვარულისკენ, გაოცებებისკენ, გაკვირვებებისკენ. ეს არის თქვენი უკვე წინა პერიოდი, რომლისკენაც მიდიხართ. გვიახლოვდება ახალი წელი, ახალი საოცრებები, სიახლეებით წელი იწყება, მეგობრებო, ასე რომ არი ნერვიულოთ. თქვენი ენერგიები აი ხო გეუბნებით. უახლოვდებით იმას, რასაც აქამდე ოცნებობდით. უახლოვდებით იმას, რაც აქამდე გეგონათ, რომ მიუწვდომელი იყო თქვენთვის. იმას, რომ თითქოს მწველი გეგონათ. თუნდაც ის მზე, რომელიც შორიდან ანათებდა და შეხედვა შეიძლება გეშინოდათ ამის წარმოდგენა, რომ აი თქვათ თვალი რო გაუსწორო მზეს, იქნებ თვალი მომჭრას. არა მეგობრებო. არა. ყველაფერი იქნება თავის დროზე. ეს ყოველთვის ასე ხდება. კიდევ თქვენი ენერგიები. ბატონო. ეხლა გეტყვით ერთს, თქვენი ენერგიები, ეს იყო თქვენი დავალება, მოდი ასე ვიტყვი, სამყაროს გამოცდილება და დავალება, რომელიც უნდა გაგევლოთ თქვენ და ჩაგებარებიათ მეგობრებო. ეს იყო სამყაროდან მოთხოვნადი თქვენთვის შესასრულებელი საშინაო დავალება. მოდი ასე ვიტყოდი, რომელიც ბევრმა უკვე გაიარეთ, თუმცა ვერ ხვდებით და ბევრიც კიდევ ჰა გადიხართ. ხო. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, რაც ხდება, რაც არ ხდება, რაც არ გუკლავს, გვაძლიერებს და რაც ხდება ყველაფერი უკეთესობისთვის, ასე რომ არაფერზე არ ინერვიულობ. კიდევ თქვენი ენერგიები. მეგობრებო, ბატონო. აი თქვენი ენერგიები. სულ ცოტაც მეგობრებო, აი სულ ცოტაღა დაგჭათ. ხედავთ ხო რა აწერია ულუჩენიე. გამოსწორება, სტრემლენიე.
На вёрстивание, приближение. Თქვენ უახლოვდებით თქვენს ბედნიერებას, თქვენს სიხარულს, თქვენს სიყვარულს, თქვენს ემოციას, თქვენს იმ ბავშვურ, აი ზუსტად, აი ამ ყველაფერს თქვენ უახლოვდებით, მეგობრებო. არ ხართ შორს, აი გეუბნებით, რომ სულ ცოტაღა, მეგობრებო. აი უყურეთ, ეხლა სულ ცოტაღა რო იტყვით, ეხლა რამდენიო მაგალითად, ხო? ახლა შეიძლება ზოგს გაუჩნდეს, ეხლა კითხვა რამდენი. აი სულ ცოტა რამდენია, ხო? ეხლა გეტყვით რამდენია. დანარჩენი თქვენ მიხვდით. აქ ხედავთ ბავშვს, რომელიც ხედავს ვიღაცას, რომელიც და რაღაცას, რაც უხარია და ახარებს. ანუ იმ ყველაფერს ხედავს უკვე ეს ბავშვი. ახლოსა, ხო, მეგობრებო, 1-2 ნაბიჯი რო იტყვიან. აი წარმოიდგინეთ ესე თქვენი ბედნიერება. კი, შალვა, კი. მორიელ, ესე ვართ თითქმის აქ უმეტესობაა. უმეტესობა ესე ვართ. აქ აბა დახინებული ადამიანი არ იქნება. ხო. ტანჯვა გამოვლილი, ჯოჯოხეთ გამოვლილი ადამიანებია უმეტესობა. კი, ვისაც ეს პრობლემები აწუხებს. აბა ვისაც არ აწუხებს, ის აქ არ არის. ასე რომ მეგობრებო, სულ ცოტაც. და ეს ყველაფერი დასრულდება. ხო. ამიტომ არაფერზე არ ინერვიულოთ. დასრულდება ეს შავი ხვრელი, კი. დასრულდება მეგობრებო, მოგეცემათ გამბედაობა, მოგეცემათ ჯანი რო იტყვიან, დაიბრუნებთ, კი, გამოხვალთ ამ ფანტაზიებიდან, ამ ილუზიებიდან აუცილებლად და დაუბრუნდებით თქვენი ცხოვრების ჩვეულ რიტმს. ესეც ძალიან დიდია, ასე რომ ამაზე არ ინერვიულოთ. იყავით თავდაჯერებულები. იმიტომ რომ უკვე დასრულდა. წარმატებით დასრულდა ყველაფერი, ასე რომ ეს ყველაფერი წინ გელოდებათ, ჩემო მეგობრებო, სულ რაღაც ცოტა. თუ კი რაიმე კარგი არის, ყველაფერი წინ გაქვთ ჯერ, ასე რომ არ ინერვიულოთ. მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით. სალამი ყველას. აბა როგორ ხართ, მეგობრებო? როგორი განწყობა გვაქვს? კისერი მომძვრალ ამის, მეგობრებო. მოკლედ. ეხლა მინდა გადავხედოთ თქვენი პარტნიორის, ვისაც გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, ვისაც არ გაინტერესებთ, მეგობრებო, გადაახვიეთ. ხო, ეს პერიოდი გადაახვიეთ. ხო, უბრალოდ ძალიან ბევრს აინტერესებს და ამიტომ მოდი წავიკითხოთ ეხლა ჩვენი პარტნიორის, ჩაიფიქრეთ პარტნიორი, კონკრეტული ადამიანი და გავიგოთ ეხლა მისი ენერგიები. ხო, ეს ადამიანი თითქოს გადართულია რაღაცებზე. რაზეა გადართული? თავის მომავალზე. მომავალი, რომელიც მისთვის ძალიან დიდხნიანი უნდა იყოს, ხო, თავის მომავალზე, თუმცა ძალიან განიცდის წარსულსაც. ხო, კიდევ რა ხდება? ძალიან ბევრი ადამიანი ყოფს ხვირს მის ცხოვრებაში. არ ვიცი რა საინტერესო ცხოვრებით ცხოვრობს თქვენი პარტნიორი, მაგრამ მე რასაც ვხედავ აქ, რომ ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც აინტერესებს მისი ცხოვრება. კი, აქ არის დროის კარტი. ეს ადამიანი ეხლა იმყოფება აპატიეთ, ეს ადამიანი იმყოფება ეხლა ისეთ სიტუაციაში, სადაც ჭირდება ძალის მოკრება, თითქოს რაღაც ენერგიის დაბრუნება, აწარმოებს ძალიან ბევრ მოლაპარაკებებს. ეს ადამიანი შეიძლება იყოს, მოდი ასე ვიტყვი, რაღაცა საქმიანობით დაკავებული ბიზნესმენი, რაღაც საქმიანობა ჰქონდეს მას თავისი, სადაც აწარმოებს ძალიან ბევრ მოლაპარაკებებს, ფაქტიურად 24/7 შეიძლება იყოს ტელეფონით, ან შეიძლება იყოს ინტერნეტით დაკავებული. აი მეგობრებო, კი. აი ზუსტად კარტმა დაადასტურა, რომ კი. კიდევ, ან შეიძლება კიდევ ორივეთითაც იყოს. კარგით, კიდევ მისი ენერგიები, ეს ადამიანი აწარმოებს ახლა მოლაპარაკებებს, კი. ამ ადამიანსაც თითქოს და თქვენნაირი ენერგიები აქვს. მომავლის იმედი აქვს, ძალიან ემოციური არის, ძალიან შეიძლება იყოს რომანტიულიც, არ გამოვრიცხავ. კი, აი პროცესი, ეს ადამიანიც დამოკიდებულია ბედის ბორბალზე, თითქოს
ხო, მეგობრებო, რაც თქვენთან იყო, ის კარტები ამოდის მასთანაც, ამიტომ ერთნაირ ენერგიებში ხართ. თითქოს ამ ადამიანის ცხოვრებაში რაღაც შავი ხვრელია გაჩენილი და გავარკვევთ ეხლა რასთანაა დაკავშირებული ეს ყველაფერი? რასთანაა დაკავშირებული? იმედებთან. მისი ჭირი მეთქვა. მჟავე, ხო, ნუ რა ვქნათ ახლა? ლობიო და მჟავე არის ძალიან კარგი ერთად. ხო, მეტი თუ არაფერი ექნება საქმე იმ ჩვენს პარტნიორებს, რომლებიც მხოლოდ ლობიოზე და მჟავეზე იქნება გადასული, შეუძლიათ მხოლოდ ჰაერი გააფუჭოთ. ვაი, მე აღარ შევიძლია ღმერთო, აღარ შევიძლია. ხო, ჰაერს გაფუჭება შეუძლიათ მხოლოდ. ამოვყირავდი მეგობრებო. ამოვყირავდი. აი ასე. ისედაც ვერაფერს აკეთებენ სხვას, მხოლოდ ჰაერს აფუჭებენ და ადამიანების ნერვებს აფუჭებენ. ბატონო, მეტი რა შეუძლიათ ახლა, მორიელ. მეთანხმები, ხო? ხო. აი ესე. სასწაული თუ გინდოდეს. მოკლედ მეგობრებო, გავაგრძელებ. ეს ადამიანი აი მოგონებები გადავჩეხე, კიდევ მოგონებები ამოვიდა. ძალიან ბევრს ფიქრობს რაღაც წარსულზე, სადაც გაჩენილია შავი ხვრელი, წარსული, სადაც ქონდა ამ ადამიანს ძალიან დიდი პერსპექტივა და ძალიან დიდი შესაძლებლობები, რომ ქონოდა ცხოვრება ლაღი და მშვიდი, რო იტყვიან, შეეძლო ქონოდა ძალიან ბევრი სურვილების ასრულებაც, აი ნახეთ როგორი ლამაზი სურათია, შესაძლებლობა ქონდა რომ აი ესეთი ცხოვრებით ეცხოვრა თქვენს პარტნიორს, მაგრამ გაჩნდა შავი ხვრელი. ხო. კიდევ მისი ენერგიები. ხო, მისი ენერგიები არის ის, რომ ეხლა გუგუნს იწყებს ლავასავით. აი, სულ ცოტა და აფეთქდება, მეგობრებო. არ გეგონოთ, რომ ბევრი დააგვიანდება ამას. დღე-დღეზე. ეს უკვე ამოფეთქებულია, მეგობრებო. ხედავთ, ხო? ვულკანია მოსულია. ხო, აი ამას ელოდეთ მისგან ეხლა. მეც არაფერს. ამ სიტუაციას ელოდეთ მისგან. ხო, თითქოს რაღაცა ფიცის დადების ხასიათზეა თქვენი პარტნიორი, იმიტომ რომ გამოუვალ სიტუაციაში ჩავარდა ძალიან და ეხლა თუ არ შეფიცა უფალ სხვანაირად არ გამოუვა და მხოლოდ ფიცი არა, მეგობრებო, კიდევაც უნდა შეასრულოს, სხვანაირად არ გამოუვა ამ ადამიანს. აი? ხო. და აი როგორაა თვითონ. სანამ ამ სიტუაციაში არ ჩააყენა სამყარო, მანამდე ვერ მიხდა, რომ ესე მოგცევა არ შეიძლება. ხო. აი მისი ენერგიები, ძალა გამოცლილი, უნების ყოფობა, უხასიათობა, მუშაობის თავიც არ აქვს, არ შეუძლია, რასაც აკეთებს, ყველაფერს აკეთებს ძალით. ფეხზე ძინავს რო იტყვიან მეგობრებო, თქვენს პარტნიორს, ასე რომ კიდევ რაო. დრო ეწურება, ამბობს რომ დრო მიდის, დრო ეწურება, დროს ვკარგავ. ხო, თუმცა ძალიან ოღონდ სერიოზულად შეწუხებულია ამ ყველაფრით. უნდა რომ როგორმე აი გადაერთოს თქვენთან დაკავშირებულ საქმიანობას და მოლაპარაკებას თუ რაღაც მსგავს. მაგრამ ხო, აი ესე გამოგცევა უნდა, აი ესეც ნახეთ მეგობრებო. ეს თქვენთანაც ამოვიდა და აი ქვემოდან ნახეთ როგორი კარტია. ეხლა მე გეტყვით რა ხდება აქ. არ გასკდეს, თორემ აფეთქებას არავიშავსო. ხო. მაგი რომ გასკდეს ის ლობიო და მჟავე ერთად ნაჭამი ძალიან ცუდ დღეში ჩაგვაყენებს ჩვენ. ხო, ასე რომ არ გვაწყობს. აი მეგობრებო, თავისი კარტები. ნახეთ, აი, ნახეთ, მე ახლა არ დამაყაროთ აქ მისი ლობიოთი და მისი მჟავიანობით. არც მე ლობიოება და არც მე მჟავება, მეგობრებო. მამაპატიე. კი ბატონო, წაგვლეკავს ნამდვილად, კი ბატონო.
ხო, უყურეთ ახლა რა ხდება აქ. ეს ადამიანი მე არ ვიცი ხა თქვენი პარტნიორი რა სიტუაციაშია თუ რა, მაგრამ იცოდეთ რომ რა მდგომარეობაშიც არ უნდა იყოს, მეგობრებო. იცოდეთ რომ 24/7-ზე გაკონტროლებთ. არ გეგონოთ რომ სადმეა წასული. ახლა ზოგმა არ დამიწეროთ ცოლი მოიყვანა, ის მოიყვანა. მეგობრებო, ნებისმიერი თქვენი პარტნიორი რა მდგომარეობაშიც არ უნდა იმყოფებოდეს, რა სიტუაციაშიც არ უნდა იმყოფებოდეს, ამ ყველაფერს ჩუმად აკეთებს. კიდევაც გითვალთვალებთ, კიდევაც არ გეუბნებათ, ვერ შეამჩნევთ, თავის ფიქრებს ვერ შეამჩნევს, თავის ოცნებებს ვერ შეამჩნევთ, ძალიან გაფასებთ, ძალიან უყვარხართ, ძალიან ერთგული, იცის რომ თქვენ ერთგული ხართ მისი, მასზე აღარ ვსაუბრობ. ხო, ამიტომ იცოდეთ რომ მას თქვენ და მის სიყვარული მაინც აქვს. რამდენადაც არ უნდა გჯეროდეთ, დავიფიცებ რომ მას აქვს. თქვენ და მის სიყვარული აქვს. ბატონო. მეგობრებო, გავგიჟდი. მეგობრებო, თქვენს თვალწინ ვიღებ და ბოლოს როგორია. დამსხვრეულია ამ ყველაფრის გარეშე. განადგურებულია ამ ყველაფრის გარეშე. არ გეგონოთ რომ კარგადაა. ეს ყველაფერი თქვენ ხართ. ეს თქვენ ხართ. ეს თქვენთან და თქვენ ხართ. ამ ყველაფერს არავის არ ეუბნება და ვერ ეტყვის. თუ ცოლი ყავს, რა თქმა უნდა ვერ ეტყვის. თუ სიტუაცია აქვს, მაინც ვერ ეტყვის. ჯერ სადაა, რა თქმა უნდა. დამხობილი და ჩამომხობილი აქ მეგობრებო. ხო, დამხობილი, ხედავთ, ხო? ხედავთ, ესაა თვითონ. ეს არის მისი სიტუაცია და პოზიცია. ეს დამსხვრეული, დამტვრეული, დანაკუწებული. ასე მეგობრებო. ესეთია მისი სიტუაცია, ასე რომ, მაგრამ ამ ყველაფერს არ გეტყვით. ამ ყველაფერს არ გაჩვენებთ. ამ ყველაფერს არავის არ ეუბნება. ამ ყველაფერს თვითონ ინახავს გულში. ხო, მისი პოზიცია, მაგრამ თქვენ და ის, მეგობრებო. თქვენ და ის. თქვენ ხართ განსხვავებულები, თქვენ შორის რაღაც სხვაობაა, მეგობრებო. ძალიან დიდი სიყვარული აქვს. ძალიან დიდი სიყვარული აქვს თქვენს მიმართ. ნახეთ, ყველა სიყვარულის კარტი თქვენთან ამოვიდა. მეგობრებო. მეგობრებო. მაგრამ ესეა, ჯინიანი ჯიუტი ჯილეხი. ხო, ამ ყველაფერს არ გაჩვენებთ. სასწაულათაა, მაგრამ არ გაჩვენებთ. რა ვქნათ. ხო. ესაა თვითონ. მეგობრებო. ანა მარია, მოგწონს, ხო? ხო. ეს ახალი ვიყიდე, მეგობრებო, ახალია შევიძინე. რო დავინახე ლამის გადავკვდი ქუჩაში. ხო, იმდენი რაღაცეები მაქვს, ერთი ჩემი კუთხე, ერთი დიდი მაგი და არ მეყოფა მეგობრებო. მხოლოდ თქვენი სილამაზისთვის. ერთი შეკითხვა მინდა დაგისვა. გაუქმებული. მინდა რომ შეკითხვა დაგისვა პირადად შენ. ესეთი პარტნიორი გინდა რომ დაბრუნდეს? მეგობრებო, თქვენს პარტნიორს აქამდე რაიმე სურვილი შეუსრულებია? დანაპირებით თქვენთვის რაიმე პირობა შეუსრულებია? მეგობრებო, შეგიძლიათ პასუხი გამცეთ კარტების გარეშე? მიყვარს და მინდაო, ვინ გიყვარს ადამიანო? ხო, ზუსტად. საქმეც მაგაშია. ხო, მერე რო არ მოუკლია თავი. მერე გინდათ ესეთი ადამიანის დაბრუნება, მეგობრებო? საკუთარ თავს კითხეთ. ხალხნო. მორგანა რა კი?
მადლისა ვივიწყებ თავის რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ზოგადად ჩემო ძვირფასებო, ადამიანი როდესაც მიდის ჩვენი ცხოვრებიდან, თუნდაც კარგი გვახსოვდეს, ხო? რაღაც პერიოდი კარგი გვახსოვს და მერე ხდება ესეთი რაღაც. ესე იგი, ის არ ყოფილა კარგი. მე ესე ვთვლი, იმიტომ რომ კარგი რო ყოფილიყო. მეგობრებო. და შენი ადამიანი ყოფილიყო, ის არ წავიდოდა ჩვენგან. ის არ წავიდოდა ჩვენგან. ამ ადამიანმა ამოწურა ჩვენთან ყოფნის რესურსი. იმას უკვე თავისი გზა აქვს ამ სამყაროში და უნდა გაუშვა. გაუშვათ უნდა მეგობრებო. გაშვება იმას კი არ ნიშნავს რომ ის იქეთ ცხოვრობდეს და შენთვის კვდებოდე იმის ფიქრში. ფიქრითაც უნდა გაუშვა. მაინც უნდა გაუშვა. თუნდაც ჯადოთ იყოს წაყვანილი, მაინც უნდა გაუშვა. რა თქმა უნდა, მორგანა, იმ ერთი შეცდომით ხდება ზუსტად მაგი. რამდენადაც რთული არ უნდა იყოს მეგობრებო. ჯოჯოხეთი იყო ჩემთვის, მაგრამ გაუშვი. მაბოდებდა მის სახელს მთელი ღამე, ისე მიყვარდა, მაგრამ გაუშვი. იმ ერთი შეცდომით გავუშვი ზუსტად. რას ლაპარაკობთ ხალხნო? გონს მოდით. მეტი საქმე არ მაქვს, ახლა ვინმეს მივждევ. ერთი წამითაც არ მიფიქრია მეგობრებო. ერთი წამითაც არ მიფიქრია. კარგით, ჩემო ძვირფასებო, ეხლა გადავიდეთ ტაროს დასტაზე. მოკლედ ესეთი იყო. ელოდეთ მისგან, ელოდეთ. ვისაც გინდათ, ელოდეთ. მაგრამ შედეგებს მე ვერ გეტყვით. ხა, მოსვლით მოვა, მაგრამ აზრი ესაა საქმე. აზრი. როგორც მოვა, ისე წავა. როგორც წავა, მერე ისევ მოვა, ისევ წავა, ისევ მოვა, ისევ წავა. თქვენ კარგავთ დროს, 3 წელი ხო დაკარგე მორგანა. კიდევ რამდენ 3 წელს დაკარგავ? ჩემო კარგო. ხა. მოკლედ მეგობრებო, დღეს არა მოვაბრუნებ კარტს, წავიკითხავ ასე სწორ პოზიციაზე. სწორ პოზიციაზე, მაგრამ მაინც მეეჭვება, რომ მაინც უნდა ამოვაბრუნო. უნდა ამოვაბრუნო, იმიტომ რომ წასვლა მოსვლის ამბავი მაინტერესებს. ის ოჯახის კარტი როგორ ამოვა მაინტერესებს უბრალოდ. ხო. კარგი, გადავაბრუნე მეგობრებო და მოდი ვნახოთ ახლა. თუ დაბრუნდება თქვენი პარტნიორი. მოდი იყოს ღევანდელი ჩვენი თემა დაბრუნების. თუ დაბრუნდება პარტნიორი. და დავწერო მეგობრებო, რო არ დამავიწყდეს. თუ დაბრუნდება თქვენი პარტნიორი, ყველაფერი ცვივა იატაკზე, გეფიცებით, ყველაფერი ცვივა იატაკზე. ხა. სად მაქვს კალამი? აუ ღმერთო. აგე. თუ დაბრუნდება პარტნიორი. ერთი წამით მეგობრებო, ახლავე. უბრალოდ სათაური ჩაწერო. თუ დაბრუნდება. და თუ უნდა ენდოთ. კი ბატონო. Va bene, დავიწყოთ. ხო, აი ასეა. გონი დაბრუნდებაო. მოდი ჩაიფიქრეთ ახლა პარტნიორი და გავარკვიოთ ზოგადად ყველაფერი მასთან დაკავშირებით. დაბრუნების, არ დაბრუნების, რაც იქნება დაბრუნებასთან დაკავშირებით. უნდა ენდოთ თუ არა, თუ იქნება საანდო თქვენი პარტნიორი და ზოგადად თუ შეიძლება რაიმე იმედები დაამყაროთ ამ ადამიანზე, მეგობრებო, ასე რომ დავიწყოთ.
პარტნიორი, ხო, მთვარე, მოტყუებული, საფრთხეში, ღამის უძილობაში, თამაშობაში, ორ მხარეზე თამაში. თვითონ თუ თამაშობდა მეგობრებო, აქამდე გეთამაშებოდათ, ეხლა თქვენც თამაშობთ, თვითონ ამბობს ასე. თქვენ ეთამაშებით. ხო, ეს ადამიანი გაჩვენებთ, რომ თითქოსზე თავისუფალია, თითქოს კარგად აკისერი მომჭერით მეგობრებო, რომ თუ კი ხედავთ ამ ადამიანს, რომ კარგად არის, არ დაიჯეროთ. ტყუილია, გატყუებთ, რომ ვითომ კარგად არის, თითქოს კარგად არის. კიდევ. დაკარგვა, ოჯახის დაკარგვა, პარტნიორის დაკარგვა, ნახეთ სადა მოვიდა ოჯახის კარტი. ხო. სხვადასხვა აზრთა ჭიდილი, გაუგებრობა, უსიამოვნება ურთიერთობაში. დაკარგად, პრობლემები ურთიერთობაში. ვის ოჯახი გქონდათ და ვინ ფიქრობდით ოჯახზე. კარგით. კიდევ თქვენი ურთიერთობა. კი, აბატონო, სიყვარული ემოცია აქვს. კიდევ მეორე ოჯახის კარტი, რომელიც ამბობს, რომ ამ ადამიანს ნამდვილად უნდა თუ უნდოდა თქვენთან ოჯახი. ხო, აყვავება უნდა, ოჯახური დაცულობა უნდა, სახლი, ბინა, მანქანა, ყველაფერი უნდა. ოჯახის სრული პაკეტით. კი ბატონო. ეხლა მინდა ვკითხო, დავსვა შეკითხვა. ამას რომ ამბობს ადამიანი. თუ არის სანდო ეს ადამიანი, თუ არის მისი ეს ოჯახური სიტუაცია გამართლებული. მეგობრებო, რას მელაპარაკებით? მეგობრებო, რას მელაპარაკებით? თქვენი იმედები მასთან დაკავშირებით. იყავით სამართლიანები, მეგობრებო. ეს არის ნერვიულობის და ძნელი სიტუაციის კარტი. ხედავთ ხო, რაც აწერია. და სამართლიანობის კარტი. რას მელაპარაკებით, მეგობრებო? ნერვიულობა, გადაწყვეტილების გადადება, თქვენ კი ელოდებით მისგან ამას, მაგრამ ეს ადამიანი რო არ გთავაზობთ ამ ყველაფერს, ჩემო ძვირფასებო. იქნებ ოდნავ მაინც დაფიქრდეთ ამ ყველაფერზე. მეგობრებო. როგორ ფიქრობთ? სანდოა ეს ადამიანი, რას ლაპარაკობთ, მეგობრებო? ტყუილი. ეს ადამიანი არჩევანს არ აკეთებს თქვენსკენ. თქვენ კი ელოდებით, მაგრამ არჩევანს თქვენსკენ არ აკეთებს. გამორიცხულია. ნახეთ რა აწერია? ხედავთ ხო? კითხვა ხო იცით? ცუდი არჩევანის გაკეთება, ორ პირობა, სახელის გატეხვა. მეტი არ ვიცი. რანაირად გითხრათ? ხო. ორიანების ხმლები. თქვენი მომავალი მასთან დაკავშირებით. ტყუილები, უპატიოსნობა, ამორალურობა, გვერდზე გახედვები, ღალატი და ნიშჩაცემა, კიდევ რა გითხრათ? კიდევ რა გითხრათ კიდევ? თქვენ კიდევ ელოდებით. ეხლა არ მითხრათ, არ უღალატია და სხვასთან არ წასულაო. ღალატი მხოლოდ სხვასთან წასვლა არაა და ლოგინში დაწოლა. მაპატიეთ ამისთვის. ძალიან ბევრი არის სიტუაცია ღალატთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი არის, ბევრნაირია ღალატი. მოდი ასე ვიტყვი. ღალატი არის ძალიან ბევრნაირი, მეგობრებო. გააჩნია ვინ რომელს აღიქვამთ ღალატად. ღალატი მარტო ადამიანი პარტნიორთან გაქცევა არა? ხო. ეს ყველაფერი დარჩა წარსულში. უყურეთ ეხლა, მოგონებები. ბრძოლა, სიყვარული და საყვარელი ნივთის დაკარგვა ან ადამიანის. ეს რაც იყო, ყველაფერი დარჩა წარსულში. მოდით ასე ვიტყვი, ამ წუთას ასეა მეგობრებო. მე რასაც ვხედავ ეხლა აქ, ახლა და ამ წუთას არის ასე. ხვალინდელი არ ვიცი. ხო.
თქვენც ძალიან კარგად იცნობთ თქვენს პარტნიორს. ადამიანს, რომელსაც უყვარხართ, ადამიანი, რომელიც გაფასებთ, ასე არ მოგექცევა ეს ერთი. ამდენი ხნით მარტო არ დაგტოვებს ეს მეორე. ყველაფერს გააკეთებს ცის კიდიდან შენამდე რომ მოვიდეს. ეს მესამე. კიდევ რამდენი რამე ჩამოვთვალო, მეგობრებო. ადამიანს, რომელსაც აინტერესებ, ერთი წუთითაც, ერთი დღითაც, ერთი საათითაც არ დაგტოვებს მარტო. რას ლაპარაკობთ, ხალხო? ცის კიდიდან გამოყოფს თავს და მოვა შენამდე, მოგძებნის და მაინც მოვა შენამდე. აი ვერ დავიჯერებ, მეგობრებო. მე სხვანაირი ურთიერთობა არ მესმის. მე რომ ქალი ვარ, მე ვარ მასეთი. მასეთივე მჭირდება მამაკაციც. რატომაც არა? ვერ გავიგე. მე სხვანაირი ურთიერთობა არ მესმის. ჩემამდე აღარ მოსულა უკვე სხვანაირი ურთიერთობა. ზუსტად, მეგობრებო, ვის მისდევთ, ხალხო? ვის უნდა გაეკიდოთ, მეგობრებო? ქალს და მამაკაცს? ვის მისდევ ხართ, ხალხო? მე ჩემშვის ვერ გავეკიდე, თქვენ ვის მისდევ ხართ? რთულია მესმის. მესმის რომ რთულია, მაგრამ სანამ არ ისწავლით, მეგობრებო, გრძნობების მართვას, საკუთარი ემოციის მართვას სანამ არ ისწავლით, ბოდიში ახლა რასაც ვიტყვი, წინ ვერ წახვალთ, მეგობრებო. ზუსტად. არავის არ გაეკიდოთ, არც გონებით. გონებაში შეიძლება ზოგჯერ ამოგიტივტივდეთ, მაგრამ ყოველთვის შეეცადეთ ყველანაირ ხერხს მიმართოთ, რომ აღარ გააგრძელოთ დიდხანს ფიქრი ამ ადამიანზე. მესმის რომ რთულია. 6 წელი მეტი კერაფერი მიკეთებია, მეგობრებო. 6 წელი დამჭირდა. არ მითხრათ ახლა ამდენი ხანი როგორო. ხო. ადამიანი, რომელიც არის შენი, ჩემო ძვირფასებო. ადამიანი, რომელიც არის შენი, ის ასეთ სიტუაციაში არ ჩაგაგდებს, კარს არ გაიხურავს და მარტო შენს ფიქრებთან და ტკივილებთან არ დაგტოვებს. თუნდაც ქვეყანა თავზე ექცეოდეს, არ დაგტოვებს, მეგობრებო. იმ შენს ტკივილებთან მარტო ოთახში არ დაგტოვებს. კარგა მოკეტილი. ამაზე გიფიქრიათ? მოდი გავაგრძელებ. მისი ქმედება როგორი იქნება? თქვენი პარტნიორის ქმედება როგორი იქნება? მეგობრებო. ეხლა წარმოიდგინეთ ჩვენ რამდენი ვილაპარაკეთ და მისი ქმედება. დამჯდარი ასე და გელოდებათ. და იცით რას ფიქრობს? იმას, რომ თქვენ მის ხაფანგში ხართ მომწყდეული და ვერსად ვერ წახვალთ. თქვენ აი ეს ხართ თქვენ, ესაა თვითონ მისი აღმატებულება და ეს ობობა ხართ თქვენ, რომელიც ასე ხანჯლით თუ ხმალით უკავია. ეხლა როგორ ფიქრობთ? ხო. მისი ქმედება. ბატონო, მისი ქმედება. ის რომ თქვენ არსაც წამსვლელი არ ხართ. ხო, ეგონოს. მხოლოდ ფიქრებში კი არ უნდა ეგონოს, მეგობრებო. ეს უნდა დაანახოთ მას, რო ცდება. ხო. მისი მოქმედება თქვენს მიმართ. ევედროს ახლა უფალს. მეგობრებო, რა ქმედება, რის ქმედება, მეგობრებო? სასწაულათაა და ეკუთვნის როგორადაც არის. იმიტომ რომ ესეთია მისი სასჯელი. არეულ დარეული თვითგანადგურებული, გაურკვევლობაშია, სასწაულათაა, უნებისყოფობაშია. ხო. ეგონა, მაგრამ ბოდიში. მისი მოქმედება თქვენს მიმართ. ბატონო. მისი მოქმედება თქვენს მიმართ. იცით ხო? იცით ხო სამიანების ხმალი რას ნიშნავს? კი, საჯაროა. ხო. ესე იქნებით სულ, მეგობრებო. როგორ გონიათ ახლა? გეუბნებით ღალატი მარტო არა პარტნიორთან რო გაიქცეს, არა. ძალიან ბევრია ღალატი, ბევრნაირი. და ზუსტად ის ყველაფერს გამოიყენებს ამისთვის. როგორც აქამდე, ისე ახლაც.
ერთხელ რო ადამიანი ზურგს შეგაქცევს, ყოველთვის შეგაქცევს ზურგს. ერთხელ რო დაგტოვებს შენს ტკივილებთან მარტო, აი ის იმ ერთს რო არ აპატიებ, მეორეს ვეღარ ეღირსება. ელოდეთ მისგან რაღაც ახალ სიახლეებს, ახალ ნაბიჯებს, რაღაც ახალს მოძებნის, მოიფიქრებს თქვენთან მოსასვლელად. კიდევ მისი ქმედება, ხმლები. კიდევ მისი ქმედება. მისი ქმედება როგორი იქნება, ახლა გეტყვით. ხმლების პოზიციაში მისი ქმედება შეიძლება იყოს მოვიდეს რაღაც ისე რომ გაურკვევლად ვერ მიხვდეთ რა უნდა. თუმცა თითქოს იფიქრებთ თქვენ რომ თქვენ შეიძლება იფიქროთ რომ უი დაბრუნდა და უი რაღაცა შეიძლება გამოგვივიდესო, კი არ გამოვრიცხავ, შეიძლება უცებ ესეც იფიქროთ ადამიანმა, მაგრამ სამიანების თასი აქ არის მიჯაჭულობის კარტი და ტრანსფორმაციის კარტი, მეგობრებო. ნახეთ რა აწერია, ამ ადამიანის დაბრუნებით უცებ, მეგობრებო, ოცნებებში არ წახვიდეთ. ხა უცებ ოცნებებში არ წახვიდეთ. მორიგი ტყუილი. ხა. აი კიდევ ქვემოდან. დანაკარგები, გეგმების ჩაშლა, პრობლემები. ამ ადამიანს დაგვიანების ეშინია. ხო, არა მეგობრებო, ცვლილებები, აუხთენელი ოცნება. კომბალი მოხდება თავში მას. ბუმერანგის კომბალი, თუ არ მოხვედრია, უკვე აწი მოხდება. ჩხუბი და კამათი გაუგებრობა და თქვენ კიდევ ესე ელოდებით, მეგობრებო, ეს თქვენ ხართ. და ამას ელოდებით? რომ ეს ადამიანი დაბრუნდება და ესე იგივეს ესე გააკეთებს, თქვენ ამას ელოდებით, არ ვიცი, საინტერესოა. ხო გეუბნებით როგორც მოვა, ისე წავა. მოვა და წავა. ხა. მე თავი ამტკივდა, თქვენი არ ვიცი. ოღონდ სერიოზულად ამტკივდა თავი, მეგობრებო, ერთი წუთით, ახლა მე უცებ წამალი უნდა დავლიო. თორე ვეღარ გავაგრძელებ. სასწაული ენერგიის პატრონია თქვენი პარტნიორი, მინდა გითხრათ. მეგობრებო, წამალს ვსვამ. სასწაული ენერგიის პატრონია, მინდა გითხრათ თქვენი პარტნიორი. ძალიან მძიმე ენერგიებშია. ძალიან მძიმე. აი ხო გეუბნებით, ყველაფერი ცვივა ძირს, მეგობრებო. ძალიან მძიმე ენერგიებშია თქვენი პარტნიორი. მე არ ვიცი რატომ, მაგრამ ასია. ყველაფერი ცვივა ძირს. ხო. შეგიძლიათ სხვა ვინმეზეც ჩაიფიქროთ, მეგობრებო. არა, ეს შეიძლება მეზობელზეც ჩაიფიქროთ. დედას ფიცა ვარ, მეგობრებო, წამალი დავლია, უაზროდ ამტკივდა თავი. ხო. კარგით, მეგობრებო. მე მაინც მინდა ვკითხო, თუ დაბრუნდება თქვენი პარტნიორი. პირდაპირ დავსვამ კონკრეტულ კითხვას. თუ დაბრუნდება თქვენი პარტნიორი, თუ აქვს სურვილი დაბრუნების. იცით ხო, ეს ტყუილების კარტი როა. თუ დაბრუნდება თქვენი პარტნიორი. თუ დაბრუნდება თქვენი პარტნიორი. მეგობრებო, სამყაროა. არა, ამ კარტებს არ ამოვიღებ. თქვენი პარტნიორი მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად დაბრუნდება, ყოველ შემთხვევაში ეცდება დაბრუნებას. ეს ადამიანი მოვა, აუცილებლად გამოჩნდება თქვენს ჰორიზონტზე, მინდა გითხრათ. გამოვა იმ თავისი ტყუილებიდან, ხო, გამოვა იმ თავისი ტყუილებიდან. კარგად დააკვირდით რომ მოვა, რატომ მოვა. ეს ადამიანი მოვა, მაგრამ მოვა იცით როგორ კი იტყვის რომ მოდი მე ვიმუშავებ ამ ურთიერთობაზე,
ხო, ეს არის ზრდა, შრომა, ურთიერთობაში თითქოს რაღაც შეიძლება ჩადოს, თითქოს რაღაცაც საჩუქარიც გაგიკეთოთ, ვთქვათ. ხო. მაგრამ კარგად დააკვირდით, მეგობრებო. კარგად დააკვირდით თქვენს პარტნიორს. იქ საიდანაც მოდის ეს ადამიანი, მე არ ვიცი საიდან მოდის. დედმამიდან, პარტნიორიდან, სამსახურიდან, თუ სად არის ეხლა და საიდან მოდის და უნდა მოვიდეს. იქ ამ ადამიანს ყავს ძალიან გადაჯინებული, თუ ხო გადაჯინებული, ანუ როგორ იტყვიან. იქ ყავს ამას ერთი ადამიანი, ვინც ამ თქვენს პარტნიორს ან ეპრანჭება, ან შურიძიება უნდა, ან რაღაც მსგავსი და კარგად დააკვირდით სიტუაციას. სიტუაციას კარგად დააკვირდით, იმიტომ რომ იქ ყავს ვიღაცა, ვინც თქვენი ურთიერთობის წინააღმდეგია, მოდი ასე ვიტყვი, რომელსაც არ მოსწონს თქვენი ურთიერთობა. ხო, ამიტომ კარგად დააკვირდით. რომ ტყუილებით არ მოვიდეს კიდე. ხო, მოვა თითქოს გამარჯვებით, მაგრამ მეგობრებო, აი ხო გეუბნებით. ამ ადამიანს ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ თქვენ შემოგირიგოთ, მაგრამ ეს ბალოტის კარტია, სტაგნაციის კარტია, მეგობრებო. ეს არის გაჩერების კარტი. ამიტომ ისევ იგივე სიტუაციაში არ ამოყოთ თავი, რისგან გამოსვლასაც რამდენიმე ხანია ცდილობთ. კარგად დააკვირდით და არ შეცუროთ იგივე ბალოტში, საიდან გამოცურვასაც რამდენი ხანია რო ცდილობთ, მეგობრებო. ზოგადად ამ ადამიანს უნდა ამ ურთიერთობაზე მართლობა, ამ ადამიანს უნდა რომ ყველაფერს განაგებდეს თვითონ. აი თვითონ როგორც უნდა მას, თვითონ როგორც იტყვის, აი ესე უნდა ყველაფერი და ესე არ გამოვა, მეგობრებო. ეს არ არის ურთიერთობაზე მუშაობა, მხოლოდ მას. არა. ორივე ჩვენ მეგობრებო, ჩვენ არ იცის ამან იცის მარტო მე. შენ არაო და მე არაო, ჩვენ არაო. მე იცის მარტო, მეგობრებო. მე იცის მხოლოდ თხამ. ხო. როგორა? თუ დაბრუნდება თქვენი პარტნიორი. ჯერ ვერა. ეხა ეს დღეს და ხვალ იქნება მეთქი, მე ვერ გეტყვით. იმიტომ რომ ძალიან გაუბედავია ეხლა ეს ადამიანი, გადაწყვეტილების მიღებაში ძალიან ცუდად მოიკოჭლებს. ეხლა ვერანაირ გადაწყვეტილებას ეს ადამიანი ვერ მიიღებს. ამან ვის რა უნდა ეპატრონოს, საკუთარ თავს ვერ პატრონობს, მეგობრებო, რო იტყვიან. ამიტომ ეს ახლო პერიოდში ვერ იქნება, თუმცა შემიძლია ვთქვა ის, რომ ეს ადამიანი ყველანაირ ხერხს გამოიყენებს თქვენთან დასაბრუნებლად. ყველანაირ ხერხში შედის ყველაფერი. ახალი აკაუნტები, სოციალური ქსელები, სხვისი სახელით, ფოტოთი, იმით, ამით, აქ არა იქ, აი თქვენ რო ვერ წარმოგიდგენიათ, ისეთ რაღაცებს გააკეთებს. შეიძლება უცხო ადამიანის სახელით და სურათით მოგწეროთ. უცხო ნომრიდან მოგწეროთ, სულ სხვანაირად მოგწეროთ, უცხო ენაზე მოგწეროთ. რა ვიცი, მეგობრებო, რა ვიცი? ამის ტვინი თხამ შეჭამა ბარწე. აპატიეთ? ხო. მართლა ხო? კი ბატონო. ხო, ასე მეგობრებო, ნებისმიერი ხერხის გამოყენებით. თავისი მიზნის მისაღწევად. ამიტომ იცოდეთ, რომ ეს ადამიანი არის საშიში. ეხლა გეტყვით, მეგობრებო, მე. ეხლა ერთ რაღაცას გეტყვით და უყურეთ, როგორ უნდა მიხვდეთ. თქვენი პარტნიორი თუ კი არის ქართველი, მოგწერთ უცხოური სახელით და გვარით, უცხო ადამიანის, ხო, ანუ მიხვდით, ხო? შეიძლება იყოს კანის ფერი სხვანაირი, თმის ფერი სხვანაირი, ეროვნება სხვანაირი, ენა სხვანაირი და ასე შემდეგ. თუ კი თქვენი პარტნიორი არის უცხოელი,
ხო, უცხოელზე გადავალე ხა მეგობრებო. თუ კი თქვენი პარტნიორი არის უცხოელი და არის ესეთი შემთხვევებიც, რომ ქართველები გადაეყარა ბევრ უცხოელს, მაგალითად, მეგობრებო, ხო? ამ შემთხვევაში თქვენი უცხოელი პარტნიორი მოგწერთ ქართულად. ხო, ქართულად მოგწერთ, მეგობრებო. ქართული შრიფტით მოგწერთ, ქართული სახელი დაგვარით მოგწერთ, ქართველი სურათით მოგწერთ, ჩოხა ახალუხით მოგწერთ. ნუ რა ვიცი, მეგობრებო, ახლა მიხვდით, ხო? ხო. აი ესეთ რაღაცებს გააკეთებს. გამოშტერდებით რო იტყვიან. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. ხო. აი ესეთ რაღაცებს გააკეთებს. ყველანაირი ხერხის გამოყენება, კორუფცია, მეგობრებო. ეს ადამიანი არის საშიში პიროვნება, იცოდეთ, რომელიც ამას აკეთებს. ადამიანს, რომელსაც არ შეუძლია პირდაპირ მოსვლა და აღიარება იმის, რომ ნუ კარგი, შევცდი მე და ბოდიშ ვიხდი ამ ყველაფრისთვის. რაც დაგიშავე, რაც გული გადგინე. ამას რომ ადამიანი არ იტყვის, მეგობრებო, ის მართლაც საშიშია. ადამიანი, რომელიც ყველანაირ ხერხს გამოიყენებს თავისი მიზნის მისაღწევად, აი ზუსტად ის ადამიანია საშიში. როგორ ფიქრობთ ახლა? ნორმალურია? და ამ ადამიანის დაბრუნება გინდათ ზოგიერთებს? კი ბატონო, ღმერთმა გაგიმარჯოთ თქვენს ამბავში. მაგრამ კარგად დაფიქრდით. კიდევ, თუ დაბრუნდება თქვენი პარტნიორი. ხო, დაბრუნდება ფარულად. ბატონო, ეს თაფარულის კარტია. მისი მოქარგული სიტყვებით. ვისთან იყო მოქარგული სიტყვებით? კიდევ, თუ დაბრუნდება თქვენი პარტნიორი. ამბობს, რომ არ დაგთმობ. თვითონ ამბობს, არ დაგთმობ. რამდენიც არ უნდა იყო ყმანო. არ დაგთმობ, მაინც ჩემი ხარო ამბობს, მეგობრებო, გადასარევი თუ გინდოდეს. ხო. უკან არ დაიხევს. არაფერზე უკან არ დაიხევს. არა, სულელი მეგობრებო, არც გამიკვირდება უბრალოდ. მაპატიეთ. სულელის არკანში ამოდის, ამ ადამიანმა თუ აიკვია და რამე ყველაფერს თვითონ ფიქრობს, რომ ყველაფერს მიაღწევს და ყველაფერი თუ კი მას უნდა ყველაფერს გააკეთებს. შარზია, კი ბატონო. ამიტომ მე შემიძლია ერთი რაღაცა გითხრათ, ეს მასხარა არა და ეს კომბლეს კი არა და ნაცარქექიას უფრო გავს. ზუსტად ეხლა ეს ფოტო ჩემს თვალში არის ნაცარქექია. არანაირი ზღაპარს არ ვაყენებ შეურაცხყოფას პირიქით ძალიან მიყვარს ჩვენი ბავშვობის დროინდელი ზღაპრები. ხო, აი უბრალოდ შეხედეთ ამ სურათს დააკვირდით თუ არ გავს ნაცარქექიას მეგობრებო. ხო. აი ესაა ეს. რჩევაში ამოგდით ეს ეხლა ჩემთვის არის რჩევა. რჩევაში ამოგდით ის, რომ ერიდეთ შემოთავაზებულ დახმარებას ფარული მოტივით. ანუ, უყურეთ ეხლა. სავარაუდოდ ეს ადამიანი დაიწყებს რაღაცებს ფარულად, ხო გეუბნებით მეგობრებო? აქ დაფარულის კარტი, ესეც დაფარულის კარტია. ეს ორივე ერთად არის ფარულობის კარტი. ანუ იმდენ სისულელებს გააკეთებს ეს ადამიანი მეგობრებო, აი ამ კარტს თუ კი ვიგულისხმებთ. ისეთ სულელულ რაღაცებს გააკეთებს მეგობრებო, გამოშტერდებით რო იტყვიან. თუ ჯერ არ ხართ მაგამდე მისულები, მაპატიეთ. ხო? აი გამოშტერდებით რო იტყვიან. ხო. თქვენი პარტნიორი ზოგადად სახჭკუაზე არის? მინდა კარტს დაუსვა კითხვა. აი თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი სახჭკუაზე არის, სახგონებაზე არის?
მეგობრებო, ეხლა გასცემთ პასუხს. თქვენი პარტნიორი ამბობს, რომ სახჭკუაზე ვარ, აბა რა, მიყვარსო. ქორწინება მინდა, ნიშნობა მინდა, პარტნიორობა მინდაო, მაგრამ პაუზებში ვარო, საღი ჭკუით ვარ პაუზებშიო. და საღი ჭკუით ვარ მანიპულატორიო, მეგობრებო, ხა, ნუ რას უკაცრავად. ეს ადამიანი ფიქრობს, ნუ ზოგიერთების შემთხვევაში, ეხლა რასაც ვიტყვი, ყველასთან შეიძლება არა, მაგრამ ზოგიერთების შემთხვევაში ეს ადამიანი მაგიაზეც წავა. ეს მაგის კარტია. საღი ჭკუით წავა მაგიაზე, გააზრებულად წავა მაგიაზე, მეგობრებო. აზზე ხართ? რა შეკითხვა დავსვი და პასუხი როგორია? რა პასუხს მცემს? სახჭკუაზე თუ ხარ მეთქი ვეკითხები და სახჭკუაზე ვარო, აბა რაო? თუ დამაპაუზებს, მაგიაზე წავალო. ხადაობთ? გიჟია, აბა რა. თუ გამოუვა ეს ყველაფერი, ხა მინდა ვკითხო. აი მაგიაზე რომ წავიდეს. თუ გამოუვა თქვენს პარტნიორს. სამყარო ამის უფლებას მიცემს? აი დავიჯერო. სამყარო ამის უფლებას მიცემს? ეს არის უპატიოსნო თამაში. არ მიცემს, მეგობრებო. არ გამოუვა. არა მეგობრებო. დედას გეფიცებით არ გამოუვა, არ შეგეშინდეთ. არ გამოუვა, სამყარო ამის უფლებას არ მიცემს, არავითარ შემთხვევაში. უარეს გააკეთებს. მისი ამაზე წასვლა, ნახეთ რა გამოუვა. ამოყირავებულია ურთიერთობა. ხო, თვითონ ეღადავება თავის თავს. სამყარო ჩალით დახურული არაზრს არ ყოფილა და მე ძალიან წამს მისი, რომ ესეთ რაღაცებს გამორიცხულია. ძალიანაც კარგი მეგობრებო. რა ელოდება ამ ადამიანს ამ ყველაფრისთვის? ეხლა მინდა დავსვა შეკითხვა. არა, არ გამიკეთებია ჩემით. ეს მაჩუქეს. მეგობრებო, მოდი მინდა ვკითხო ტაროს დასტას დაუსვა შეკითხვა ესეთი. რა ელოდება ამ ადამიანს? აი სამყარო რა სამყაროში არ ხდება ესეთ რაღაცა ჩვენ ვიცით და რა ელოდება ამ ადამიანს ამ ყველაფრის გამო? პრობლემები. ისეთ პრობლემებში ჩავარდება, მეგობრებო, რომ თავის პრობლემებს შეიძლება ვერც მოაგვაროს და თუ მოაგვარებს, კიდე იცით როგორ აი ჯოჯოხეთი უნდა გაიაროს, რომ რაიმე მოაგვაროს. რა ელოდება ამ ადამიანს? ხო, აი ფანრით ხო, ერთ წვეზე სიარული. რა ელოდება ამ ადამიანს? ერთი წუთით, მეგობრებო. აი მეგობრებო. რა ელოდება? თქვენგან შორს ყოფნა ელოდება. თქვენამდე ვერ მოვა. თქვენ თუ იმის შიში გაქვთ რომ მე მოვა და რაიმეს დაგიშავებთ, არა მეგობრებო, არ იფიქროთ ეს. ამ ადამიანს ძალიან დიდი პრობლემები ელოდება და იმ პრობლემებიდან როგორ გამოვა, იმაზე ფიქრით იქნება დაკავებული. თქვენთვის აღარ ეცლება. აღარ ეცლება სიყვარულისკენ, სიყვარულისთვის აღარ ეცლება არაფრისთვის, იმდენად უკვე პრობლემებში ამოყოფს თავს, რომ თქვენთვის და კიდევ თქვენს იქით ვინმესთვის ამას აღარ ეცლება, მეგობრებო. არა. კიდევ რა? რა ელოდება ამ ადამიანს? აი მეგობრებო, ხედავთ ხო? რა ელოდება ამ ადამიანს? ამ ადამიანს ელოდება რა? უყურეთ ახლა, აქ რა ხდება? აქ ხდება ის, რაც არ უნდა იშრომოს, რაც არ უნდა თავიდან დაიწყოს ცხოვრება, ქურუმი ადამიანის, რაც არ უნდა ბალანსში მოიყვანოს. ბოლო მაინც კოშკი აქვს, მეგობრებო. ხო, ასე რომ რაც არ უნდა ახალი წამოწყება დაიწყოს თქვენმა პარტნიორმა, თუნდ პარტნიორული, თუნდ ბიზნეს პარტნიორობა, თუნდ რა, რაც არ უნდა იყოს, მეგობრებო. არაფერი არ გამოუვა, ეს იქნება მისი სასჯელი. თქვენ რა რჩევას მოგცემთ კარტი? სამყარო დაისვენეთ, დამშვიდდით,
დაწყნარდით, დასვენება გჭირდებათ, გინდათ სადმე წასვლა, წადით, დაისვენეთ. თაში გინდათ, ზღვაზე გინდათ, წადით და დაისვენეთ. სამყარო თქვენთანაა, თქვენ რჩევა. ხო. და მეგობრებო. და ეს დასვენება, დაისვენეთ. გონება დაასვენეთ, დაისვენეთ. მეგობრებო, მზეზე გადით, ზღვაზე წადით, სადაც გინდათ იქ წადით, ოღონდ გადით. მზეზე გადით, მეგობრებო. ძალა მოიკრიბეთ, ძალა გაქვთ ამ ყველაფრის. აი ესე ხართ. გადით. რისთვისაც ბრძოლობთ, გადაერთეთ იმაზე. დაანებეთ ამ ადამიანს თავი, მეგობრებო. დაანებეთ, ეს არის ეგოისტი ადამიანი, რომელსაც აქვს ბევრი ვალები. ეს თქვენ არ გარგიათ, რჩევა თქვენ. საკუთარ თავზე იფიქრეთ. საკუთარ ცხოვრებაზე იფიქრეთ. საკუთარ წარმატებაზე იფიქრეთ. აი ყველაფერზე იფიქრეთ, საკუთარ თავზე ოღონდ, მეგობრებო. ყველაფერი კარგი საკუთარი თავისთვის. ყველაფერი გექნებათ, იღბალი, ნეტარება, მოვა დრო და თქვენი ცხოვრება იქნება სულ სხვანაირი. იმ დღიდან იქნება თქვენი ცხოვრება სულ სხვანაირი, რა დღიდანაც საკუთარ თავზე იზრუნებთ. ეხლა რაც გევალებათ არის ის, რომ მხოლოდ საკუთარი თავით იყოთ დაინტერესებული. მეტი არაფერი ჩემო მეგობრებო. ხო. ესეთი იყო ტაროს რჩევა თქვენთვის. იმედია არ დავიღალეთ. უღრმესი მადლობა ყველას. დღეს კარგი და პოზიტიური დღე იყო მაინც, ვიხალისეთ. თუმცა თქვენმა პარტნიორმა ძალიან ამარტკინა თავი. ცუდ ენერგიებშია, მეგობრებო, ძალიან ნეგატივებშია, ასე რომ არ იფიქროთ ბევრი ამ ადამიანზე, თორემ გაგარეკიებთ. ხო. შეიძლება გაგარეკიოთ. კითხვაზე პასუხი არ მაქვს. მოდი ვკითხოთ ეხლა ტაროს. ტაროს კი არა და ასტრაბარათებს, მეგობრებო. ძალიან დამღალა დღეს, მეგობრებო. მე მინდა ეხლა ასტრაბარათებს შევეკითხო. თქვენი ურთიერთობა, ზოგადად თქვენი პარტნიორი. მოდი რაც გვეტყვის თქვენს პარტნიორზე, მეგობრებო. ასტრაბარათები, რასაც გვეტყვის თქვენს პარტნიორზე. ამ ადამიანს უნდა მოსვლა, თუმცა ნახეთ ეხლა რა ხდება აქ. თქვენი პარტნიორი, მეგობრებო, თქვენსავით დაკავებულია ტაროლოგიით, ფსიქოლოგიით, ხელზე მკითხაობით, ნოსტრადამუსით, ნუმეროლოგიით, ბოდიში, მაგრამ ასია კი. ხო, აი ასია თქვენი პარტნიორი. აქედან გამოსავალს ეძებს, ამით ფეხზე დადგომას ეძებს, ამით უნდა რომ რაღაც ხო გააკეთოს კიდევ. თქვენი პარტნიორი. თქვენი პარტნიორი ახლა ზის და ესე მსჯელობს. რა იყო ეს? რა არის ეს? ეს რა ხდება? ესე ფიქრობს, მეგობრებო, აანალიზებს ახლა თავის ცხოვრებას, თქვენ სიტუაციას, თქვენს ურთიერთობაზე ფიქრობს ახლა და ახლა მსჯელობს. ახლა მსჯელობს, მეგობრებო. ყველაფერი რო დამთავრებისკენ წავიდა, ახლა მსჯელობს. ანუ უყურეთ რა ხდება ახლა ეს ადამიანი, მეგობრებო, ხო გეუბნებით. ჯერ კი არ ფიქრობს და მერე კი არ აკეთებს, ჯერ აკეთებს და მერე ფიქრობს და ეხლა ფიქრობს ზუსტად გაკეთების მერე. რა მოხდა? რა მოხდა? ოქროს ჯინი ყულაბაში აღარ უზის. ის მოხდა. ხო, ეს თქვენი ყულაბაა, ხელში აქვს, მაგრამ цаრიელი აქვს. კამათლებიც აღარ დაждდა. 6-იანები თუ 5-იანები მე ნარდის თამაში არ ვიცი, მოგეხსენებათ? ამიტომ მათი დამოკიდებულებაც არ ვიცი კამათლების. ერთი ვიცი დუშაში, ხო? მე მგონი დუშაში, ხო? მოვიდეს და მე ვეტყვი ყველაფერს. აბა თურმე, მაგის ჩიტია, ეხლა შენთან მოვიდეს და გითხრას, რომ მე არაფერი არ ვიცი და შენ მითხარიო. ამას როგორ იტყვის ახლა იმპერატორი, რომ მე არაფერი ვიცი და შენ მითხარიო? ეგოისტი ვინ იყოს? ხო, მეგობრებო, კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ თქვენი პარტნიორი ნებისმიერი ხერხის გამოყენებით
თუნდაც ტაროლოგიის, ფსიქოლოგიის, მიმართავს ტაროლოგსაც, ფსიქოლოგსაც, მაგსაც, ყველანაირ ხერხს გამოიყენებს, უბრალოდ ელოდეთ იყავით მზად. ABCD ვარიანტები. ABCD ვარიანტები 1 2 3 4 5 6 7 8 9 10-დან რომელიღაცას გაარტყამს რო იტყვიან და კიდევ სახელები. მეგობრებო, შევწუხდი უკვე ამ ადამიანიდან. ამ ყველაფერს გააკეთებს სიმშვიდით. აუღელვებლად, დაგეგმილად და დაპროექტებულად. პროექტი აქვს ამ ადამიანს და ხო. რაოდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ ამ ადამიანს, იმდენად სიყვარული ორმხრივი არის, მეგობრებო, მაგრამ იმდენად ეს არ ვიცი რანაირი ადამიანია ეს, რომ ოღონდ სიყვარულზე არ ალაპარაკოთ და ხო გეუბნებით. ელოდეთ მისგან მსგავს საქციელებს. ყველაფერს ელოდეთ მისგან. ყველაფრისთვის იყავით მზად მისგან. ყველანაირი ხერხის გამოყენებით. ბრძოლა წესების გარეშეა დაწყებული, მეგობრებო. ხო. ესე პირდაპირ არ მოვა. იცოდეთ რომ ესე პირდაპირ არ მოვა და არ იტყვის რომ მე დამნაშავე ვარ და თუნდაც რომ არ თქვას არაფერი, თქვათ შეიძლება მოვიდეს ადამიანმა და თქმით არ თქვას არაფერი, მაგრამ თქვენ მას შეამჩნევთ მაინც თავის დანაშაულზე გულის ტკივილს, ხო? არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც მოდიან და უბრალოდ მოდიან და შენ ხვდები რომ ის მართლაც ნანობს. არა, ამისგან ამას არ ელოდეთ. გამორიცხულია ეს. ეს როგორ მოვა ესე, თუნდაც ესე როგორ მოვა. ხო არ ღადაობთ, მეგობრებო. არავითარ შემთხვევაში. ამან ესე ყველანაირი ხერხის გამოყენებით ბრძოლა წესების გარეშე აქვს ჩართული. იცოდეთ რომ ბრძოლა წესების გარეშე. დამთავრდა, მორჩა. ხო. ეხლა უყურეთ რა ხდება აქ. მეგობრებო, ეხლა გეტყვით. ეს მზე ხართ თქვენ. ეხლა აგიხსნით უბრალოდ. ხო, აქ რო ალაგია ხაფანგები და ეს თითქოს ეს მშვილდის არია, გაისრის და მოარტყამს, თვითონ ასე ფიქრობს. ეს კიდევ თავის ხაფანგში ხართ მომწყდეული, თვითონ ასე ფიქრობს. ვაი, მისი დღე და საცოდავი მისი დღე, თვითონ ამას ფიქრობს და ამას ფიქრობს ნამდვილად. ძალიან დამღალა, ოღონდ დღეს ძალიან დამღალა და გეტყვით ახლა რა ხდება, რა აზრები უტრიალებს თქვენს პარტნიორს თავში, თქვენ რო ვერ წარმოგიდგენიათ, მეგობრებო, აქ რა ხდება, თქვენ გაოცდებით უბრალოდ. ისეთი ენერგიები აქვს. ეს მზე ხართ თქვენ. ეხლა ფიქრობს. საიდან მოგიახლოვდეთ? აქედან თუ აქედან? აქედან თუ აქედან? თუ საიდან, მეგობრებო? საიდან მოვიდეს, ამას ფიქრობს. ნებისმიერი მხრიდან მწველია მზე საიდანაც არ უნდა შეხედო. თვალს ვერ გაუსწორებთ, მეგობრებო, ხო? თვალს ვერ გისწორებთ ესეც, მეგობრებო, მაგრამ იმდენად ეგოისტია. ამას არ აღიარებს. უნიჭიერესია ისე. ეს ადამიანი არის უნიჭიერესი. ჩემი ბებიაშვილს როგორ გავსო. ხო, ესე იტალიაში თუ ცხოვრობ, კი გავს იტალიელებს ეგი. ამდვილად გავს. ხო. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ბრძოლა წესების გარეშე ჩართულია. აქ იმასაც თუ არ ჩავთვლით, რომ აქ ხატია მანტრა, თუ რა ქვია ამას. მერთო. ხო, მე მგონი მივხვდით სამკუთხედი, ეს არის ტაროლოგიაშიც. დამავიწყდა მეგობრებო სახელები. ხო,
კი, იტალიაში თუ ხარ, ხო, გავს იტალიელებს, კი, ძალიან გავს იტალიელებს, ჩაცმულობითაც ძალიან გავს იტალიელებს. ეს ვაფშეტა იტალიური კარტია, მინდა გითხრათ. ეს ასტრა ბარათები არის იტალიური კარტი, იტალიურად აწერია. ხო. რუნა ახატია სამკუთხედის ამ კარტს. ეს ადამიანი აუცილებლად მიმართავს მსგავს რაღაცებს, ასე რომ მეგობრებო, გავიმეორებ კიდევ. ბრძოლა წესების გარეშე ჩართულია და იყავით მზად ამისთვის, რომ თქვენთვის მერე უცხო არ დარჩეს, შეიარაღებული რომ იყოთ. ხო, ასე რომ ნუ რა ვქნათ, ესეთი პარტნიორია თქვენი ადამიანი. პირიქით უნდა მეთქვა, ესეთი ადამიანია თქვენი პარტნიორი, თუმცა აი თქვენ ვერავინ და ვერაფერი ვერ მოგერებათ, მეგობრებო. უბრალოდ იცოდეთ, რომ ამ ადამიანს ჩართული აქვს წესების გარეშე ბრძოლა, მაგრამ ეს თქვენ ხართ. ამ ადამიანს არაფერი არ აშინებს. ეს არის ქალი ვულკანი. ეს არის ქალი ვულკანი, ადამიანი ვულკანი. ეს არის სასწაული ადამიანი, რომელსაც ვერავინ და ვერაფერი ვერ ერევა, ასე რომ არ შეგეშინდეთ, მეგობრებო. იფუძხუნებს და დაამთავრებს, მოსწყინდება. მაგრამ ყველანაირ ხერხს გამოიყენებს, იცოდეთ და უბრალოდ იყავით მზად ამისთვის, რომ პირდაღებულები არ დარჩეთ, მეტი არაფერი. ხო, ქალი დაცემა, რა თქმა უნდა, ანა მარია. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ლაივი. როგორც გუშინ დღესაც ღამე მშვიდობისამედგინ ვთქვი თავში. იმიტომ რომ სულ ღამით მოვდიოდი და ეხლა დღე, მეგობრებო, ნუ რა ვქნა? მაპატიეთ, მაგრამ ასე იყო კი. ამიტომ გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ. მე ეხლა უნდა ჩავიცვა, გავიპრანჭო და მივდივარ, არ ვიცი რამდენმა იცით ლიდოზე. ლიდო არის კუნძული, სასეირნოდ მივდივარ კუნძულზე. ორჯერ გადაჯდომით, გემით, ლაპორეტოთი, მოკლედ მთელი ამბები მაქვს დღეს სასიარულო. სასეირნო, მეტი არაფერი დრო არ მაქვს საქმე და ამიტომ მივდივარ. სანამ დრო მაქვს, თავისუფალი უნდა დავათვალიერო, რაც მინდა და როგორც მინდა. ვიდეოს აუცილებლად აგიტვირთავთ, ბედნიერი დღე თქვენ ყველას, არაფერზე არ ინერვილოთ და აიკიდეთ, მეგობრებო, გულზე მოგეშვებათ. ხო. რაც უფრო კარგად იქნებით, ორი იმდენი ჩახანჯლული დარჩება თქვენი პარტნიორი. ატვირთეთ სურათები, ვიდეოები, რაც თქვენს გულს გაუხარდება. როგორი ჩაცმულიც გინდათ იყავით ისეთი, რაც გინდათ ისე ის გააკეთეთ, სადაც გინდათ წადით, ვისთანაც გინდათ იქ წადით, რაც გინდათ ის გააკეთეთ, იმით დაკავდით. მეგობრებო, გონება გამორთეთ მასთან დაკავშირებით. უღრმესი მადლობა ყველას, ბედნიერი დღე და მოკლედ ხვალამდე ჩემო ძვირფასებო. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. აბა დროებით, ეს ჩვენი ხიარული მაიმუნი, არა, მაიმუნივით სიმპათიური ადამიანი აქ არის. ესე კუდი უნდა მივაწყვითო, ოღონდ ნატურში აქ არა, ამას არა. ნატურში. ნახვამდის.